ეს ქვეითთა გადასასვლელი სინამდვილეში ისეთი არ არის, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. დანიის სიდიდით მეორე ქალაქ ორჰუსში ქვეითთა სამ განზომილებიანი გადასასვლელი მოეწყო იმიზნით, რომ ავტომობილების მძღოლება და ველოსიპედისტებმა სვლაში ანელონ და ქვეითად მოსიარულეებს ქუჩაზე უსაფრთხოდ გადასვლის საშუალება მისცენ. ქუჩებზე დახაზული ახალი გადასასვლელები ოპტიკურ ილუზიას ქმნის. იმედი გვაქვს, რომ ამ სახით მძღოლები და ველოსიპედისტები უფრო ყურადღებით იქნებიან ქვეითად მოსიარულეების მიმართ, რომლებსაც ქუჩის გადაკვეთა სურთ. სწორედ ამიტომ მოეწყო ამ სახის გადასასვლელები. ჩვენი აზრით, ასეთი ოპტიკური ილუზია უფრო მეტ ყურადღებას მიიპყრობს. ქვეითად მოსიარულეებიც მას უფრო აქტიურად გამოიყენებენ. ოთხკუთხე თეთრ ზოლებზე ჩრდილების დამატებით ოპტიკური ილუზია იქმნება, რომ თითქოს გადასასვლელი გზიდან რამდენიმე სანტიმეტრით მაღლაა აწეული. მოძრაობის შესანელებლად მსგავსი გადასასვლელები მოწყობილია სხვა ქვეყნებშიც, მათ შორის ისლანდიაში, ავსტრალიასა და ტაილანდში.